მოგესალმებით. მადლობა უფალს დღევანდელი კვირადღისთვის. მადლობა მას წმინდა წერილისთვის, რომელიც დაიწერა ჩვენთვის სასწავლებლად, სამხილებლად, დასარიგებლად, გამოსასწორებლად და სიმართლის შესაქონებლად. როგორც გვეუბნება სული წმინდა ტიმოთეს მიმართ მეორე წერილის მესამე თავში. სწორედ ამას ემსახურება ჩვენი ყოველკვირეული შეკრება. ღმერთო, მამაო, გთხოვთ იესო ქრისტეს სახელით. იყავი ჩვენთან და გაგვეხსენი ჩვენთვის ჯერ კიდევ დაფარული, რომ მეტად და მეტად ჩავწვეთ გონებით იმ სიბრძნეს, რომელიც ჩვენთვის გაქვს განკუთვნილი დასაბამიდანვე. დაგვანახე წუთი სოფელი შენი თვალებით, რომ შეძლო თავი ავარიდოთ მის დამკუპველ ხაფანგებს. მისი სილამაზის მიღმა დაგვანახე მისი ღწნილება უფალო და მისი ხიბლის მიღმა სიკვდილი. რომ უფრო მეტად გაგვიადვილდეს ჩვენი მზერა მარადიულისკენ მიმართოთ, სინათლის ქალაქისაკენ, სადაც თავად შენ გველოდები უფალო, შენი სამეფოს გამოსყიდულ მოქალაქეებს. ღამე აღარ იქნება იქ, ასე რომ აღარც სანთელი დასჭირდებათ და არც მზის ნათელი, რადგანაც ღმერთი გაანათებს მათ და იმეფებენ უკონეთი უკონისამდე. გამოცხადების წიგნის 22 თავის 5 მუხლი. დაიდიდოს შენმა წმინდა სახელმა უფალო, მამაში, ძეში და სული წმინდაში. ამინ. მადლობთ.